დაბრუნდით მეგობრებო პირდაპირ ეთერში თავში საფრიდან სამწუხაროდ მორიგი დაკარგული უკვე სპანიელი ჩავიბარე წუხელი საღამოს 9 საათი ხდებოდა ბერი გაბრიელ სალუსის გამზირზე არის ნაპოვნი ხვადია დაახლოებით 3-4 წლის მოვლილია ძალიან კარგად გამოიყურება ანუ ვიზუალურად დავაცხენი გაკრეჭები გასულთავებული მოსუქებული ну аскара დაკარგულია და გამოგდებული არ არის. ну თითქმის დარწმუნებული ვარ რომ ეძებენ. მინდა გთხოვოთ რომ გააზიაროთ მაქსიმალურად. ძალიან შეშინებულია. ძალიან საყვარელი ძაღლი. რაო, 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 დაიკარგე, სადგარ მოდი. ა? და ისე დადის ორფეხზე. ყველა ფეთან ერთად. რა, აჰა. ედა იარუსი ყავს დაბინავებული მეათე ვოლიერში. თუ ვინმე გეცნობათ, მოგვაწოდეთ ინფორმაცია ამის შესახებ. აი, ცრემლები მოსის, დასველებული აქვს თვალები საწყალს ნერვიულობის. სასტრაფო ჭირდება პატრონი, რომ მოაკითხოს თავში საფარში. ჯერ პატრონს ველოდებით. დარწმუნებულები ვართ, რომ პატრონი ეძებს, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოვლილი ძაღლია. გაკრეჭილი, დავარცხნილი, გასურთავებული, ნორმალურად გამოიყურება, სუქანათ არის. თუ პატრონი არ მოაკითხავს, ის რაშიც მე ეჭვმეპარება. ამ შემთხვევაში უკვე დავიწყებთ გაჩუქებას. და მე შეძლებთ რომ მიჩუქოთ, მაგრამ ამ ეტაპზე წუხელი მოვიდა და ჯერ გონივრული დრო ჭირდება, რომ პატრონმა მოაკითხოს და ამიტომ ველოდებით პატრონს. ხო, ძალიან ნერვიულობს ალბათ ფელიღამე და დღეც აი ესე დღეში. აუდიიდან ეს ნერვიულობს. მოუსვენრად დადის, დადის, არ ჩერდება. ამოლიეში ყოს ასევე პოინტერი მარტა, რომელიც პატრონმა მიატოვა. აი რაკიტის გამო ფერასაც ხედავთ ხეხემალი აქვს. ნუ თანდაყოლილია ეს დაბადებიდან ესია, თუმცა არაფერში არ უშიცხელს, არაჩვეულებრივად მოძრაობს, გადაადგილდება დარბის კიდევაც. მაგრამ არ მომინდომა და უკვე ეს წელზე მეტია ჩვენ თავშესაფარშია. ბევრჯერ ჩადეთ ძაღლის გაჩუქება, თუმცა აი ამის გამო იწუნებს ყველა. თუმცა არაჩვეულებრივი ხასიათის ძაღლი. აქვე არის ნაპონი ლაბრადორი, რომელიც 50-ე ვოლიეში ყავდა და აქ ზემოთ ამოვიყვანეთ. ესეც არანაკლებ მოწკენილია. პატრონმა არ მოაკითხა უკვე ერთი კვირა თითქმის ჩვენთან არის ეს ძაღლი და ამიტომ მე მგონი აჯობებს თუ გავაჩუქებთ ამას თავშესაფრიდან და გაიგებთ გასაუბრებას მის ჩუქების თავობაზე. რაო, რაო. აი, ნუ ნახეთ როგორი საწყალი თვალები აქვს. აი ესეა ბუნაგში და არ გამოდის ბუნაგით. მე ამით აღიმშვიდობებით მეგობრებო და ხოთ რომ გავავრცელოთ ჩვენი პირდაპირი ჩართვა რომ იქნება როგორმე მოიცა მოიცა ჯერ არა პატრონი რომ მოვა მე როგორმე ვაპოვნინოთ პატრონი ამ პოკესპანიერს და ასევე მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ რომ დავეხმაროთ თავშესაფარს თქვენს მიერ გაღებული თითეული ფეთი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს პოკესპანიერი პატრონს დაელოდება ზედა იარუსის მეათე ვოლიერში ნახვამდის